კარდაშიანმა უინი ჰარლოუსთან თანამშრომლობის შესახებ განაცხადა. ცნობილი გახდა, რომ ამერიკელი სატელევიზიო სახე კანადელ მოდელთან ერთად სახელობითი კოსმეტიკური ბრენდის ქვეშ მაკიაჟის ახალ კოლექციას გამოუშვებს. აღსანიშნავია, რომ ფოტოებმა, რომელიც ლამაზმანებმა სიახლის სარეკლამო კამპანიისთვის გადაიღეს, სოციალურ ქსელში დიდი რეზონანსი გამოიწვია. ინტერნეტ მომხმარებლებმა ვარსკვლავური წყვილის კოლაბორაციას სრულყოფილი უწოდეს. შეგახსენებთ, რომ კიმ კარდაშიანი საკუთარი კოსმეტიკის ხაზს 2017 წლიდან აწარმოებს. Justin Bieber-ი, Avril Lavigne-ი და Ryan Gosling-ი ერთმანეთის ნათესავები არიან. ინფორმაცია ამის შესახებ JB-მ გაავრცელა, რომელმაც ვარსკვლავებთან ნათესაური კავშირი საიტზე აღმოაჩინა. მან Instagram-ზე გენეალოგიური ხის ფოტო გამოაქვეყნა: ეს ჩემი ცხოვრების საუკეთესო დღეა. აღმოაჩინა, რომ ერთდროულად Ryan Gosling-ისა და Avril Lavigne-ის ნათესავი ვარ, დაწერა 25 წლის მომღერალმა. ცნობილი გახდა, რომ Gosling-ი Bieber-ის მე-11, Lavigne-ი კი მე-12 თაობის ბიძაშვილია. აღსანიშნავია, რომ სამივე სელებრიტი წარმოშობილია კანადიდანაა. ივნისის ბოლოს ცნობილი გახდა, რომ მაილი საირუსმა, არიანა გრანდემ და ლანა დელ რეიმ ჩარლის ანგელოზების ახალი საუნდტრეკი ჩაწერეს. გაირკვა, რომ კოლაბორაცია დღის სინათლეს 13 სექტემბერს იხილავს. სიმღერის რელიზი კლიპთან ერთად შედგება, რომელიც ივლისში გადაიღეს. შეგახსენებთ, რომ ჩარლის ანგელოზების რიმეიკის პრემიერა 15 ნოემბერს გაიმართება. ფილმის ტრიბიუტის რეჟისორი ელიზაბეთ ბენქსია. კინოსურათში მთავარ როლებს ასრულებენ კრისტენ სტიუარტი, ნაომი სკოტი და ელა ბალინსკა. Anything you want, anything you want.